დესპოტის თეატრში სპეციალური კომისიის შეხვედრა გაიმართა, რომლის შემადგენლობაშიც მერიის თეატრის და სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები შედიოდნენ. შეხვედრაზე თეატრის სარემონტო სამუშაოებისას გამოვლენილ ხარვეზებზე ისაუბრეს. განსაკუთრებით ყურადღება გაამახვილეს იმაზე, რომ წვიმის დროს რამდენიმე ადგილას, მათ შორის სცენაზეც, წყალი ჩამოდის. გაუმართავია კარების საკეტები და ასევე გარე ფანჯრების შეცვლის სამუშაოები უხარისხოდაა შესრულებული. სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლის განცხადებით, წვიმის წყლის შენობაში შეღწევა იმითაა განპირობებული, რომ შენობის გარე ფასადის მოწესრიგების სამუშაოები შესრულებული არ არის. ასევე არ იყო სამუშაოების პირველ ეტაპზე გათვალისწინებული ვენტილაცია კონდიცირების სისტემის რემონტი, რომლის აღდგენაც მეორე ეტაპისთვის იგეგმება და ამისთვის უკვე შესრულებული სამუშაოების დემონტაჟი გახდება საჭირო. მერის მხარე აცხადებს, რომ მიღება ჩაბარების აქტში დაფიქსირებული ხარვეზების სამშენებლო კომპანიამ ვენტილაცია კონდიცირების სისტემის აღდგენის და გარე ფასადის რემონტის ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან ერთად უნდა აღმოფხვას. დღეს შედგა მორიგი ეს შეხვედრა სამუშაო ჯგუფის, რომელიც თეატრში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით არის მერის ბრძანებით შექმნილი. მოიხსენება პირველ ეტაპის სამუშაოები თეატრში შესრულდა და ეს ჯგუფი ამ ჯგუფმა უნდა შეისწავლოს სამუშაოების ხარისხი, რამდენად არის შესაბამისობაში მოთხოვნებთან, რომელიც გააჩნია ზოგადად ქალაქს. სამუშაოების პროცესში ძალიან ბევრი ახალი პრობლემა იქნა აღმოჩენილი, რომელიც საჭიროებს ახალ გადაწყვეტას. ეს ამ პროექტში გათვალისწინებული არ იყო. ამდენად ჩვენ თეატრის ადმინისტრაციასთან ერთად ვიწყებთ მუშაობას უკვე შეთანხმებულ ახალ გადაწყვეტილებაზე, რომელმაც უნდა მოაგვაროს თეატრის მთლიანად პრობლემა. მაქსიმალურად გამოვიყენოთ ყველა შესაძლებლობა, რომ თეატრის დასმა შეძლოს თავისი ფუნქციონირება უკვე მის კუთვნილ თეატრის შენობაში. მხოლოდ გარე ფასადის პრობლემა აქ არ გვაქვს, გვაქვს იგივე ვენტილაციის, გათბობის პრობლემა, სამწუხარო წყლის არედების პრობლემაც აღმოჩნდა პირველ ეტაპის მიმდინარეობისას. ჩვენ უკვე გამზადებული გვაქვს სატენდერო დოკუმენტაცია პროექტირებაზე. პროექტირება სავარაუდოდ ორი თვე დაჭირდება, რომლის შემდეგაც ჩვენ უკვე შევძლებთ მეორე ეტაპზე გადასვლას. შენობის რემონტის დასრულებამდე კი თეატრალების სპექტაკლების გამართვას ხიაც ისქვეშ გეგმავენ.